ისტორიულად ისევე როგორც დღეს უნივერსიტეტები მნიშვნელოვან როლს ასრულებენ ქვეყნის სოციალურ, კულტურულ და პოლიტიკურ ცხოვრებაში. ერთი ამერიკელი მეცნიერი კარგად შენიშნავს, რომ ცოდნა, რომელსაც უნივერსიტეტი აწარმოებს, შესაძლოა იყოს ჩვენი კულტურის ყველაზე ძლიერი ელემენტი, რომელიც გავლენას ახდენს ისეთ მოვლენებზეც კი, როგორებიც არის სოციალური კლასების, რეგიონების და სახელმწიფოების განადგურება თუ აღმავლობა. დღეს ჩვენ გესაუბრებით უნივერსიტეტის შესახებ, მისი ისტორიის, ტრანსფორმაციის და სოციალური ფუნქციის რაობაზე. როდესაც საუბრობთ ცოდნის შეძენასა თუ ჭეშმარიტების ძიებაზე, ცხადია ჩვენი ფიქრები და განწყობები ანტიკურ კულტურულ ცხოვრებაში მიდის. თუმცა თანამედროვე უნივერსიტეტი, როგორც უმაღლესი განათლების ადგილი, მის ისტორიულ სათავეს მაინც შუა საუკუნეების ევროპის რელიგიურ-კულტურული ცხოვრებიდან იღებს. შუა საუკუნეების უნივერსიტეტი წარმოადგენდა უმაღლეს საგანმანათლებლო ინსტიტუტს, რომელსაც საყოველთაო სწავლების მიზანი გააჩნდა. ის დაფუძნებული იყო პაპის ან ზოგ შემთხვევაში მონარქის მიერ, თუმცა მონარქის მიერ უნივერსიტეტის დაფუძნებას, როგორც წესი, პაპის დასტური სჭირდებოდა. უნივერსიტეტის წევრები, ანუ სტუდენტები და მასწავლებლები სარგებლობდნენ გარკვეული პრივილეგიებითა და უფლებებით, რომლებიც იმპერატორის ან პაპის მიერ იყო გარანტირებული. შუა საუკუნეებში პირველი უნივერსიტეტები აღმოცენდნენ ბოლონიაში, პარიზში და ოქსფორდში. აგრეთვე შუა საუკუნეებში უნივერსიტეტები ფუძნდება პირენეის ნახევარკუნძულზე, რომლებაც მნიშვნელოვანი მორალური და სოციალური ფუნქცია შეიძინეს. მე-13 საუკუნეებში უნივერსიტეტები დაფუძნდა სალამანკაში, ვალიადოლიდსა და ლისაბონში. შუა საუკუნეების უნივერსიტეტები არ წარმოადგენდნენ მხოლოდ ძლიერი ინტელექტუალური ძალის მაწარმოებელ კულტურულ ცენტრებს, არამედ ასევე წარმოადგენდნენ სასწავლო დაწესებულებებს, სადაც მიმდინარეობდა საეკლესიო და კულტურული ელიტების წვრთნა. მე-14 საუკუნის დასაწყისში ევროპაში უკვე არსებობდა 18 უნივერსიტეტი, რომელთაგანაც განსაკუთრებით გამოირჩეოდა ბოლონიის, პარიზის, ოქსფორდის, პადოვას, სალამანკასა და კემბრიჯის უნივერსიტეტები. შუა საუკუნეების უნივერსიტეტების უმეტესობა სამხრეთ ევროპაში ფორმირდება, რაც განპირობებული იყო ურბანიზაციის მაღალი დონით, სამართლის შედგენის ტრადიციებითა და მდიდარი ინტელექტუალური ცხოვრებით. შუა საუკუნეებში მასწავლებლის მიერ უნივერსიტეტში სწავლების წესები და მოვალეობები სხვადასხვანაირი იყო და ეს დამოკიდებული იყო უნივერსიტეტების პოლიტიკაზე. თუმცა ცხადია, უნივერსიტეტის პედაგოგის უმთავრეს მოვალეობას წარმოადგენდა ლექციების წაკითხვა იმ ტექსტებზე, რომლებიც სილაბუსში იყო წარმოდგენილი. როგორც წესი, ლექცია დილით იწყებოდა და ის 2 საათს გრძელდებოდა. შუა საუკუნეების ევროპულ უნივერსიტეტებში გარდა სალექციო მუშაობისა, ხშირად ეწყობოდა ეგრეთ წოდებული დისპუტაცია. დისპუტაცია ნიშნავდა გარკვეული თემების არჩევასა და განხილვას. მაგალითად, თომა აქვინელი კვირაში 2 დისპუტაციას ნიშნავდა. უნდა ითქვას, რომ შუა საუკუნეების უნივერსიტეტში მასწავლებელი დიდი ავტორიტეტით სარგებლობდა. მასწავლებლის ავტორიტეტსა და ღირსებას ის ცოდნა განსაზღვრავდა, რომელსაც ის ფლობდა. ამასთანავე უნივერსიტეტის პედაგოგი შუა საუკუნეების ევროპაში ნიშნავდა მოკრძალებული თვისებების მქონე, თავმდაბალ ადამიანს, რომელსაც განსაკუთრებული მოწიწება უნდა ჰქონოდა ღმერთის წინაშე. უნივერსიტეტის მასწავლებელს გაცნობიერებული უნდა ჰქონოდა მისი სოციალური პასუხისმგებლობა. ასე მაგალითად, თეოლოგს გაცნობიერებული უნდა ჰქონოდა ის, რომ ის წვრთნიდა სასულიერო პირებსა და მქადაგებლებს, რომელთა ქცევა განსაზღვრავდა რელიგიის ბედს. სამართალწოდნეს უნდა ჰქონოდა გაცნობიერებული ის, რომ მისმა მოსაზრებამ შესაძლოა გავლენა მოახდინოს საზოგადოებრივ აზრზე, ისევე როგორც სამართალშემოქმედებით პროცესზე, რამაც შესაძლოა თავის მხრივ გავლენა მოახდინოს მთლიანად ქვეყნის სოციალურ და პოლიტიკურ ცხოვრებაზე. გარდა პედაგოგისა, გარკვეული მოვალეობები და მოვალეობების გარდა აკრძალვები ჰქონდა სტუდენტებს. სხვა აკრძალვებთან ერთად, მაგალითად, სტუდენტს არ ჰქონდა უფლება მდიდრულად ყოფილიყო შემოსილი. ასევე სტუდენტს არ ჰქონდა უფლება გამოეყენებინა შეურაცხყოფელი სიტყვები სტუდენტებისა და პროფესორების მიმართ. ამ აკრძალვას ცხადია, ერთი მნიშვნელოვანი ფუნქცია ჰქონდა. სტუდენტი უნდა აღზრდილიყო როგორც ღირსეული პიროვნება. პრაღის უნივერსიტეტში მაგალითად იმ სიტყვების სიაც კი იყო გამოქვეყნებული, რომელთა გამოყენება სტუდენტს ეკრძალებოდა. რაც შეეხება საგნებს, რომლის სწავლასაც სტუდენტებს ავალდებულებდნენ, ეს იყო ლათინური გრამატიკა, ლოგიკური წერა, მათემატიკა, ასტრონომია, მუსიკა და არისტოტელეს ნაშრომები. თუმცა არისტოტელეს ზოგიერთი ნაშრომი აკრძალული იყო ეკლესიის მიერ. სტუდენტები ასევე ეუფლებოდნენ ბიბლიას. შუა საუკუნეების ეპოქის შემდეგ უნივერსიტეტები განიცდიან გარკვეულ ტრანსფორმაციას. ყალიბდება ერთგვარი საუნივერსიტეტო ეროვნული მოდელები, იწყება საუნივერსიტეტო ცხოვრების ახალი ტალღა, ჩნდება ახალი პროფესიები და სწავლებები. მე-19 საუკუნის დასაწყისში ევროპაში აღმოცენდა 2 ძირითადი საუნივერსიტეტო მოდელი. ფრანგული მოდელი, რომელიც გამოირჩეოდა მაღალი სამხედრო ტიპის დისციპლინითა და განმანათლებლობის იდეალების გავლენით, და გერმანული მოდელი, რომელიც აკადემიური თავისუფლებისა და ფინანსური დამოუკიდებლობის პრინციპს დაეფუძნა. მიუხედავად იმისა, რომ რეფორმაციისა და განმანათლებლობის ეპოქის შემდეგ ევროპაში უნივერსიტეტთა უმეტესობა სეკულარული გახდა, ჯერ კიდევ რჩებოდა საუნივერსიტეტო ცენტრები, რომლებიც საეკლესიო ინსტიტუტებისა და კათოლიკური სოციალური სწავლების გავლენის ქვეშ იყვნენ. შეიძლება
ითქვას, რომ 19 საუკუნის ევროპაში ვითარდება ახალი სამეცნიერო გონი, რომელიც ემპირიულ ტრადიციებსა და რაციონალური აზროვნების ნიუანსებს ეფუძნებოდა. თუ კი მაგალითად მე-17 საუკუნეში სადიპლომო ნაშრომის დაცვა ხდებოდა რამდენიმე გვერდიანი ნაშრომის პრეზენტაციით სამეცნიერო კვლევის კომპონენტის გარეშე, მე-19 საუკუნის შუაში სადიპლომო ნაშრომები მისი სამეცნიერო კვლევის ორიგინალურობით ფასდებოდა. გარდა ევროპისა, საუნივერსიტეტო ცხოვრება ვითარდება რუსეთის იმპერიაშიც. 1755 წელს ფუძდება მოსკოვის უნივერსიტეტი. მე-19 საუკუნეში უნივერსიტეტები იხსნება კაზანში, ოდესასა და ტომსკში. საინტერესოა თუ როგორ ხდებოდა პროფესორების ანაზღაურება. მე-19 საუკუნეში ევროპაში ძველი ეგრეთ წოდებული ნატურალური წესით შემოსავლის მიღება, როგორებიცაა მაგალითად მარცვლეულით, შეშით, ღვინით ან სხვა ნატურალური საშუალებებით სამსახურეობრივი სარგოს მიღება, ჩაანაცვლა სახელფასო სისტემა. მე-19 და მე-20 საუკუნეებში პროფესორები ხელფასს სახელმწიფო ბიუჯეტიდან იღებდნენ. თუმცა იყო შემოსავლის მიღების სხვა წყაროებიც, ასე მაგალითად მე-20 საუკუნის დასაწყისში შვედეთში უფსალას უნივერსიტეტში პროფესორების ანაზღაურება ხდებოდა უნივერსიტეტის მიწიდან მიღებული შემოსავლით. პროფესორები მნიშვნელოვან როლს ასრულებდნენ თანამედროვე სახელმწიფოს სოციალურ და კულტურულ ფორმაციაში. უნდა ითქვას, რომ ამ კონტექსტში მე-19 და მე-20 საუკუნეების ევროპაში იწყება ახალი სამეცნიერო დარგების აღმოცენება. მათ შორის ერთ-ერთი იყო პოლიტიკური მეცნიერება, რომელიც იტალიური ინტელექტუალური ცხოვრების წიაღში აღმოცენდა. ამ მხრივ საინტერესო ინტელექტუალი იყო გაეტანო მოსკა, პოლიტიკური მეცნიერების ერთ-ერთი დამფუძნებელი მამა. მოსკა მეტწილად პოლიტიკოსი და ჟურნალისტი იყო ვიდრე მეცნიერი. თუმცა მისი წაკითხული ლექციები რომის უნივერსიტეტში მე-20 საუკუნის პირველ ნახევარში ისეთ თემებს და პრობლემებს ეხებოდა, რისი განხილვაც ნაკლებად ხდებოდა მაგალითად ბრიტანულ ან გერმანულ უნივერსიტეტებში. ასევე აღმოცენდა ისეთი ახალი სამეცნიერო დარგი, როგორიცაა სოციოლოგია, რომელიც მნიშვნელოვან როლს ასრულებდა გერმანიის, საფრანგეთსა და ბრიტანეთის აკადემიურ ცხოვრებაში. ევროპის საუნივერსიტეტო მოდელებმა და ინტელექტუალური აზროვნების ტრადიციებმა მნიშვნელოვანი გავლენა მოახდინეს ამერიკის შეერთებული შტატებში უნივერსიტეტების ჩამოყალიბებაზე. ამერიკაში ყალიბდება უნივერსიტეტები, რომლებიც უკვე შემდეგში მე-20 და 21 საუკუნეში ყალიბდებიან გლობალურ ინტელექტუალურ ცენტრებად, რომლებაც მეორე მსოფლიო ომის შემდეგ ხელი შეუწყეს ეგრეთ წოდებული ევროპული საუნივერსიტეტო სისტემის ამერიკანიზაციას, რომელიც გულისხმობდა სწავლებისა და კვლევის პროცესის ინტეგრაციას. სამოქალაქო ომამდე ამერიკაში პრაქტიკულად არ არსებობდა თანამედროვე ტიპის უნივერსიტეტი. მე-19 საუკუნის პირველ ნახევარში ამერიკული უნივერსიტეტები ძირითადად კლასიკური კურიკულუმის ტრადიციას მისდევდნენ, რომელიც მოითხოვდა ლათინურის, ბერძნულის, მათემატიკის, ისტორიისა და მორალური ფილოსოფიის სწავლას. ზოგადად ამერიკულ საუნივერსიტეტო ცხოვრებაში ტრადიციულად დიდი მნიშვნელობა ენიჭებოდა სტუდენტის ცხოვრების წესს. ასე მაგალითად მე-17 საუკუნეში ჰარვარდში შემოიღეს წესი, რომლის მიხედვითაც პიროვნება მხოლოდ იმ შემთხვევაში დაამთავრებდა უნივერსიტეტს და მიიღებდა დიპლომს, თუ კი მას ექნებოდა უმციკლო ცხოვრება და გულმოდგინედ შეასრულებდა მისთვის დაკისრებულ საზოგადოებრივ საქმეებს. თუმცა ჰარვარდში ეს წესი მხოლოდ 1870 წლამდე მოქმედებდა, როდესაც უნივერსიტეტმა ერთმანეთსგან გაჰყო სტუდენტის სამეცნიერო და კერძო ცხოვრება. სამოქალაქო ომის შემდეგ ამერიკის ინტელექტუალურ ცხოვრებაში იზრდება ფილანტროპული კაპიტალის როლი. ასე მაგალითად დიდალი ამერიკელი ეზრა კორნელი $500,000 გამოყოფს ახალი უნივერსიტეტის დასაფუძნებლად, რომელსაც კორნელის უნივერსიტეტი ეწოდა და პირველ სალექციო მეცადინეობებს უნივერსიტეტი 1879 წლიდან შეუდგა. ასევე ბალტიმორელი მაგნატი ჯონ ჰოპკინსი გამოყოფს $3 მილიონი ჯონ ჰოპკინსის უნივერსიტეტის დასაარსებლად, რომელმაც სტუდენტების პირველი ნაკადი 1876 წელს მიიღო. თავისი ბაპტისტი მეგობრების რჩევით ჯონ როკფელერი გახდა მნიშვნელოვანი დამფინანსებელი ჩიკაგოს უნივერსიტეტის. 1885 წელს კი ცნობილი ამერიკელი ბიზნესმენი ლელან სტენფორდი გამოყოფს $20 მილიონი სტენფორდის უნივერსიტეტის დასაარსებლად. ამერიკული უნივერსიტეტების ტრანსფორმაცია დაფუძნებული იყო ემპირიულ ტრადიციებზე და სამეცნიერო ძიების იდეალიზაციაზე, რამაც ჩაანაცვლა ტრადიციული რელიგიურ-კულტურული ფაქტორების გავლენა საუნივერსიტეტო ცხოვრებაზე. ამ მხრივ არა მხოლოდ ამერიკაში, არამედ ევროპის აკადემიურ ცხოვრებაზეც მნიშვნელოვანი გავლენა მოახდინა ჩარლზ დარვინის მიერ 1859 წელს გამოქვეყნებულმა ნაშრომმა სახეობათა წარმოშობის შესახებ. ამის შემდეგ დასავლეთში ცოდნის ვალიდურობა სამეცნიერო ემპირიციზმს დაუკავშირდა და არა მორალურ ფილოსოფიურ განზომილებებს. ამასთანავე ევროპასა და ამერიკაში კლასიკური საგანმანათლებლო იდეალების რღვევა ხელი შეუწყო ეგრეთ წოდებული ეთიკური ნეიტრალიტეტის აღზევებას მეცნიერებაში, რამაც თავის მხრივ გააღარიბა მეცნიერის მორალური და ინტელექტუალური სული. თუ კი საუნივერსიტეტო ცხოვრების ძველ და ახალ გამოცდილებას შევადარებთ, ნახავთ, რომ უნივერსიტეტისა და პედაგოგის ცხოვრებაში ბევრი რამ შეიცვალა. პედაგოგები გახდნენ უფრო ვიწრო პროფილის მატარებლები, შემცირდა მათი სწავლების კომპონენტი და გაიზარდა მათი ჩართულობა ეგრეთ წოდებულ კვლევით ინდუსტრიაში. ცნობილია, რომ იმანუელ კანტი კვირაში 26 ლექციაზე მეტს ატარებდა და ეხებოდა სხვადასხვა თემებს, როგორიც იყო ფილოსოფია, ფიზიკა, გეოგრაფია, ფიზიკური გეოგრაფია, ანთროპოლოგია, განათლება და ასე შემდეგ. ინტელექტუალური თავდადებისა და საყოველთაო ცოდნის ასეთი მაგალითი უკვე თანამედროვე დასავლურ უნივერსიტეტებში შეიძლება ითქვას, რომ უნიკალური იშვიათობაა.